არავით არ დაზიანება. Шамки მიკატები ძალიან ცოტა. ალექსანდრე ხითაროვმა ბალეში 5 ჰექტარზე 80 ტონა картоფილი აიღო. Ამბობს რომ ჰექტარზე მოსავლის მოყვანა 7000 ლარამდე დაუჭდა. თუმცა იმის გამო რომ მოწეულ პროდუქციას ფასი არ აქვს, დიდ ბაზარზე კი ჯერ ვერ გააქვს, ხარჯს ვერ ფარავს. უშის ხარჯს ვერ იძებს. ეს 40 კაბიკი ახლა შენ დამითვალე, 80 მუშამყოს გადახარჯული. მუშაყის 25-30. 40 კაბიკში მე რო ეს გავყიდო, ბანკს ვერც გავასწორებ ვერც ფერაფერი. აი ესე ვძიბარ. აი დღესდღეობით თარი პერსპექტივა არის. პერსპექტივა მესხურ კარტოფილს ევროპულ ბაზარზე რომ დიდი აქვს, ამაზე იმ არასამთავრობო ორგანიზაციაში საუბრობენ, რომელიც სადემონსტრაციო ნაკვეთებზე საცდელჯიშებს მეცხრე წელი ათესავს. თუმცა აქ ფიქრობენ რომ ამისთვის ჯერ ფერმერებს გადამზადება სჭირდებათ. ფერმერები ამისთვის ჯერ მზად არ არიან რამხრივ. ნაკვეთებზე ნაკვეთები აქვს, შეუძლიათ აწარმოონ, უბრალოდ ცოდნა არ აქვს რა სტანდარტებით აწარმოონ. თუმცა ეს პრობლემა არ არის, უბრალოდ ფერმერმა რო იცოდეს რომელი ბაზრისთვის აწარმოებს კარტოფილს, იმას შეუძლია აწარმოოს. გარდა საუკეთესო მოსავლის მოყვანის ცოდნისა, ევროპულ ბაზარზე კარტოფილის გასატანად სხვა მნიშვნელოვანი პროცედურების ცოდნაცაა საჭირო. სურსათის უნებლობიდან გარკვეული სერტიფიკატები ასაღები, კიდევ გეუბნებით გლობალ გეფის სერტიფიკატი ასაღები. პირველი ევროკავშირი რასაც უყურებს, ჯერ ადგილ წარმოშობა, რა თქმა უნდა, აი ბრენდირება ერთ-ერთი დიდი პრობლემაა. სახელდება ადგილ წარმოშობა თუ არ იცის მომხმარებელმა ევროპაში ისინი პროდუქციას არ იყიდის და არ შეიტანს ბაზარზე, ხო? პირველი დაფასოებას უნდა მიხედვა. სამცხე ჯავახეთში კარტოფილის საშუალო მოსავლიანობა ჰექტარზე 15 ტონაა. სპეციალისტები ამბობენ, რომ თუ მოსავლიანობა არ გაიზარდა, ევროპისთვის სტაბილურად პროდუქტის მიწოდება გაუჭირდებათ.